გუბასანიკიძემ შესაძლო ვიცესპიკერის თანამდებობა დატოვოს. ეს იქნება დამოკიდებული თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ეროვნული ფორუმის პოლიტსაბჭო. ყრილობა ამ წუთებში გრძელდება, სადაც სარეიტინგო კენჭისხრის შედეგები ცოტა ხნის წინ გამოაცხადეს. ჩემი კოლეგა ლევან ფოჩუა გაგვაცნობს დელეგატების პოზიციას. ლევან, პირდაპირ ეთერში ხარ. დიახ, ეროვნულმა ფორუმმა გადაწყვეტილება უკვე მიიღო. ეროვნული ფორუმი ტოვებს კოალიციას და არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღებს მონაწილეობას. რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობის რიგებს, დატოვებენ თუ არა ისინი საპარლამენტო უმრავლესობას, ამის შესახებ გადაწყვეტილებას ეროვნული ფორუმი ხვალ 12 საათზე დაგეგმილ სპეციალურ ბრიფინგზე ისაუბრებს, როგორც გუბასანიკიძე აცხადებს, იმ შემთხვევაში თუ მათ დატოვეს საპარლამენტო უმრავლესობა, ის პარლამენტის ვიცესპიკერის თანამდებობიდან დაუყოვნებლივ გადადგება. ეროვნული ფორუმის ყრილობამ გადაწყვიტა, რომ კოალიცია ქართულმა ოცნებამ ამოწურა თავისი ფუნქცია, ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, დავტოვოთ კოალიცია და არჩევნებში მივიღოთ დამოუკიდებლად მონაწილეობა. საბოლოო გადაწყვეტილებები ყრილობის ასეთია: ეროვნული ფორუმი დამოუკიდებლად მიდის არჩევნებზე, ეს ნიშნავს, რომ დამოუკიდებლად მიდის არავისთან ერთად. არავის 451 ხმა 10-ის წინააღმდეგ 98% იყო 76, ხო, გადანაწილდა ხმები წვავე კამათის შემდეგ სხვათაშორის. ეროვნული ფორუმი გადის კოალიცია ქართული ოცნებიდან 429 ხმა 22-ის წინააღმდეგ. ეს არის 96% გასვლის მომხრე. 74 იყო სარეიტინგო გამოკითხვის დროს. ეს გადაწყვეტილება პარტიის ყრილობაზე იქნა მიღებული, რომელიც დღეს 3 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. ყრილობა უკვე დასრულებულია. დიდი მადლობა, ლევან ფოჩუა იყო. მაშასე ეროვნული ფორუმი ტოვებს კოალიციას და არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღებს მონაწილეობას.